თბილისის საქალაქო სასამართლოში დღეს 12 საათზე ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის ნიკა მელიას პროცესი გაგრძელდება. არსებით სხდომაზე შესავალი სიტყვით დაცვის მხარე წარსდგება. დაიწყება მტკიცებულებების მოკვლევაც. თავად ბრალდებული პროცესს არ დაესწრება. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეს ბრალი 2019 წლის 20 ივნისის საქმეზე ჯგუფური ძალადობის ორგანიზებისა და მისი ხელმძღვანელობისთვის აქვს წარდგენილი. ნიკა მელიამ საპატიმრო 10 მაისს გირაოს გადახდის შემდეგ დატოვა, რომელიც ევროკავშირმა ევროპული ფონდი დემოკრატიისთვის დახმარებით გამოყო.